მას შემდეგ რაც უძლიერესი სკანდინავიური გაერთიანება დაიშალა, სკანდინავიური სახელმწიფოები მარტოები დარჩენ უდიდეს სუპერძალების წინააღმდეგ. ერთ-ერთი ასეთი სახელმწიფო კი შვედეთია. ჩვენი ეკონომიკა დღითიდღე უფრო და უფრო მეტად კლებულობს. ჩვენი ინდუსტრია კი უკვე წარსულს ჩაბარდა. სახელმწიფო დემოკრატიულია. მეფე უბრალოდ მარიონეტია და რესპუბლიკა ისე იყენებს, როგორც მას უნდა. საცოდავი მეფე ბასარნერი ძალაუფლება არ გააჩნია ქვეყანაში. რაც შეეხება პოლიტიკას, ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტად იბაყდებს რადიკალური პარტიები. მით უფრო და უფრო მეტად უახლოვდება შვედეთი სოციალიზმს, რაც მეფეს აშინებს. მეფე ხვდება, რომ ეს შვედეთს საბოლოოდ მაინც გაანადგურებს და მან რამე უნდა მოიმოქმედოს. და რა თქმა უნდა, მეფეს იდეა აქვს. ის აპირებს საკუთარი სახელმწიფო უფრო გასამხედროებული გახადოს. ის აპირებს შვედეთში შექმნას სამეფო გვარდია, რითიც დაიცავს საკუთარ ხალხს სოციალიზმისგან. მალევე მეფე აარსებს სამეფო ინდუსტრიას, რითიც საკუთარ ხალხს გაჭირვებისგან იხსნის. მეფის ხედვები ზოგიერთისთვის ძალიან რთული გასაგებია. მეფე აპირებს, რომ ინდუსტრია მთლიანად საკუთარ ხელში აიღოს, რაც დიდად არ მოსწონთ დემოკრატებს და სოციალისტებს. მალევე მეფე გადაწყვეტს, რომ სოციალისტები გაანადგუროს და სოციალიზმის კავშირი დემოკრატიასთან დაშალოს. დემოკრატები და სოციალისტები მშვიდობის მომხრეები არიან, მათ არ ჭირდებათ არმია, რასაც ისინი ძალიან ეწინააღმდეგებიან. მალევე ისინი გაერთიანდებიან და მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ მეფე ერთხელ და სამუდამოდ თავიდან მოიშორონ. ამას მალევე მეფე გებულობს და საკუთარ გენიალურ იდეას რეალობად აქცევს. საკუთარ არმიას აერთიანებს და უშვებს მოწინააღმდეგეებისკენ. მალევე სოციალისტებს და დემოკრატებს კუთხეში მოიმწყდევს და ერთიანად გაანადგურებს. დაიწყება შვედეთის ოქროს ხანა. მაგრამ იმისთვის რომ შვედეთის ოქროს ხანა დავიწყოთ, საჭირო შვედეთის ტერიტორიები გავაერთიანოთ და კვლავად შვედეთს დაუბრუნოთ. თუმცა ესენი ძალიან ბევრნი არიან, ჩვენ კიდევ არ გვაქვს არანაირი შეერაღება მათ წინააღმდეგ. ჩვენ გვჭირდება ახალი, ძლიერი ინდუსტრია, რითიც ჩვენს ეკონომიკას კვლავაც გამაუმჯობესებთ და კვლავაც საკუთარ სახელმწიფოს გასამხედროებულს გავხდით. როგორც კი ეს რეალობად იქცევა, მაშინვე მეფე გადაწყვეტს, რომ საკუთარ ყველაზე სუსტ მეზობელს დაუპირისპირდეს და ნეტარ რომელი სახელმწიფოა ეგეთი, რომელია ჩვენ გარშემო ყველაზე სუსტი, ერთი წუთით ეს რა ქვეყანაა? დიახ, მეფე აპირებს, რომ ნორვეგია დაიპყროს, თუმცა ჩვენი არმია არც ისე კარგ მდგომარეობაშია, იმის მიუხედავად, რომ მეფე ძალიან ბევრ რეფორმას ატარებდა, ჩვენი არმია მაინც საცოდავია იმასთან შედარებით, რაც გვჭირდება. ხო და მოგვიწევსო ტერიტორიების საკმაოდ დიდი ნაწილი დაუცველი დავტოვოთ. ეს საშინელებაა შვედეთისთვის, მაგრამ შვედეთი ხალხი ამას გაუძლებს აუცილებლად და საბოლოოდ ამით ჩვენ გამარჯვებას მაინც მოიპოვებთ. როგორც იქნა სკანდინავიის გაერთიანებისკენ უკვე გადაიდგა ერთი ნაბიჯი, თუმცა ეს მაინც და მაინც არ მოსწონთ ჩვენს დიდ მეზობლებს. თუმცა სკანდინავიის გაერთიანებამდე ჩვენ გვჭირდება კიდე ერთი ჩვენი პატარა ძმის შემოერთება. ის მართალია ჯიუტია და უარს აცხადებს შემოერთებაზე, მაგრამ ჩვენ ამას გამოვასწორებთ. თუ მას ნებით არ უნდა, ამას ძალით ვაიძულებ. მოიცა, რა ხდება? დანიური დაცვა ესეთი ძლიერია? ჩვენი არმიები ვერ ახერხებოდა დანია დაამარცხონ. ეს რა? შვედეთის არმია როგორც ჩანს უძლურია დანიის წინააღმდეგ. ისინი ახერხებოდა თავი დაიცვან და თუმცა ეს არაფერია, რადგანაც მეფეს გეგმა აქვს. დიახ, მეფემ უკვე შექმნა ფლოტი, რითიც დანიას დაამარცხებს. ხოლო დანიას გემების საეჭვო სახელმწიფოსგან აქვს ნაყიდი, რითიც ჩვენ არმიას წინააღმდეგობას ვერ უწევთ. ხო, დანია ზოგჯერ ფული უნდა დაიხარჯოს გემებში. ამას მალევე ვიყენებთ და საკუთარი საზღვაო მეიჟერით ვახერხებთ, რომ დანიური არმია ალყაში მოვაქციოთ. ამით დანიის ბედი უკვე გადაწყვეტილია. როგორც იქნა, სკანდინავია აღსდგა. რა თქმა უნდა, შვედეთის დროშის ქვეშ. ეს მუდმივად ასე იყო, მაგრამ ერთ წუთით რა ხდება? ეს რა სიახლეა? ჯანდაბა, უნგრეთი კვლავ აუჯანყდა ავსტრიას. კაი. უნგრეთი ცდილობს, რომ რეფორმები გაატაროს, ხოლო ავსტრია და ჰაბსბურგები ამას ეწინააღმდეგებიან. ჩვენ რა თქმა უნდა ამას გამოვიყენებთ საკუთარი არმიის გასაზრდად და გასაუმჯობესებლად. ამიტომაც მოდი უნგრეთის მხარეს ვიბრძოლოთ. ამიტომაც უნგრეთს საკმაოდ დიდ დახმარებას უგზავნით საკუთარი არმიის ჩათვლით, რითიც ჩვენს არმიას და გავლენებს გავსდით ავსტრია-უნგრეთში. მალევე ავსტრიის ორად გადაჭრას ვახერხებთ და ამით ავსტრიის დიდება მთავრდება. ავსტრიის ბედი უკვე გადაწყვეტილია, მისი ერთ-ერთი გამოსავალი დანებებაა, ხოლო ამით ავსტრია-უნგრეთში რეფორმები გატარებულია. მადლობა შვედეთს. იმამ რა ჯანდაბა ხდება ბალკანეთში. ახალი ომი იწყება ბალკანეთში, სადაც ბალკანური პაქტი უჯანყდება ოსმალეთის იმპერიას.
დიახ, როგორც ჩანს ოსმალეთმა ზემნა დიდხანს იცოცხლა. დროა მისი ისტორია აქ დასრულდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვიყენებთ და მალევე ვეხმარებით ბალკანებს ოსმალეთის წინააღმდეგ, რადგანაც გსურს საკუთარი გავლენები გავზარდოთ ბალკანეთში. მალევე ოსმალური ძალები ორად არიან გაყოფილები, ალყაში მოქცეულები და განადგურებულები. უფრო და უფრო მეტად უახლოვდება ბულგარული არმია ისტანბულს, რაც უფრო და უფრო მეტად აშინებს ოსმალეთს და აიძულებს, რომ მშვიდობაზე ფიქრი დაიწყოს. ჯანდაბა ბალკანეთი ეს უკვე მესამე ომია. თქვენ უკვე რეკორდებს ხსნით. დიახ, ბალკანეთში კიდე იწყება ომი. ამჯერად ბულგარეთი ებრძვის სერბეთს და საბერძნეთს. დიახ, ყოფილი მოკავშირეები ხა ერთმანეთს ებრძვიან. ჩვენ რა თქმა უნდა ამასაც გამოვიყენებთ და საკუთარი მარიონეტული რეჟიმების შექმნის მიზნით შევიჭრებთ სერბეთსა და საბერძნეთში. მალევე ისინი ჩვენი მარიონეტები გახდებიან. როგორც კი ბალკანეთში ომი დამთავრდა და ბულგარეთმა მოიგო, ჩვენ შევქმნით საკუთარი მარიონეტული რეჟიმები სერბეთში, საბერძნეთსა და რუმინეთში. ნომერი 4 დარისი დროა. დიახ, პირველი მსოფლიო ომის დაწყების ჯანდაბა ევროპა ნამდვილად ხელია ამ წლებში. არ ისვენებენ, ერთმანეთთან ომი ძალიან უნდათ. კარგით, რადგანაც ომი გინდათ, მაშინ შვედეთი ჩაერთვება ამ ომში და გიჩვენებთ თუ ვინ არის ყველაზე ძლიერი სახელმწიფო. მართალია გერმანებმა ცადესო საფრანგეთი გაერღვიათ, თუმცა საკმაოდ დიდი წინააღმდეგობას წააწყდნენ და ბელგიაში ძალიან წარედ გაიჭედრენ. მოიცა, რა ხდება? რუსეთს სად ყავს აქ არმიები? თქვენ რა ფინეთით დაუცველი დატოვეთ და თქვენ თუ სად მიდიხართ? კარგი. და ჩვენი გადარჩენილი უნგრეთი, რა თქმა უნდა, მოკავშირეებს ემხრობა და ჩვენ წინააღმდეგ შემოდის. არა უშავს, ჩვენ ერთხელ უკვე დავამარცხეთ უნგრები. ამას მეორეჯერაც გავაკეთებთ. ეს არ იქნება ძნელი. ჯანდაბა ბრიტანეთის არმიას საერთოდ აყავს წყალში. სად არის თერი ბრიტანეთის ფლოტი? ეს არის ბრიტანეთის ქებული ფლოტი? რატო ჯობნის ჩვენი სამეფო გვარდია მას? იაპონური ბათელშიპები ანადგურებენ ბრიტანულ ფლოტს. დიახ, იაპონიამ ბრიტანეთი გაანადგურა წყნარ ოკეანეში და ეს ჩვენ შანსს გვაძლევს, რომ საზღვაო ინვაჟენი დავიწყოთ ბრიტანეთის ტერიტორიებზე. მალევე მცირედი შვედური არმია ახერხებს ბრიტანეთში გადმოსხდეს და ბრიტანულ მიწაზე ფეხი დადგას. ამან ბრიტანეთის სასტიკად შეაშინა. მალევე ბრიტანეთი ორად გაიყოფა. ერთმანეთს დაშორდებიან და უფრო მეტად იმატებს
სურვილი, რომ ბრიტანეთი გამოვიდეს ამ ომიდან, მაგრამ არა, ეს უკვე გვიანია, რადგანაც ჩვენ ვაპირებთ, რომ ბრიტანეთი ერთხელ და სამუდამოდ დავაჩოქოთ და კვლავაც სკანდინავიას დავუბრუნოთ. როგორც იქნა, ჩვენმა მეფემ საბოლოოდ აღადგინა სკანდინავიური დიდება, ის ნამდვილად არის ის მეფე, რომელმაც შეძლო და შვედეთი უძლეველ და უძლიერეს იმპერიად აქცია, რადგანაც ომი გრძელდება და ჩვენ თითქმის ყველა ფრონტზე ვიგებთ. მალევე მეფე ახერხებს, რომ ფინეთი გაანთავისუფლოს და რუსული კოლონია აქციოს ნამდვილ სკანდინავიურ სახელმწიფოდ. ამ ჩვენი უდიდესი გამარჯვების ფონად მალევე სოციალისტური რევოლუცია იწყება რუსეთში. დიახ, მათ შეარჩიეს საუკეთესო დრო, რომ აჯანყებულიყვნენ. დიახ, მეფე უკვე განადგურებულია, მეფე მოკლეს და რუსეთში რევოლუცია უკვე დაიწყო. რაც იმას ნიშნავს, რომ რუსეთი მალე ომიდან გავა. და ასევე ეს იმას ნიშნავს, რომ საფრანგეთი მარტო რჩება. მაგრამ არა უშავს. საფრანგეთს გეგმა აქვს. ის შეძლებს, რომ შემოატრიალოს სიტუაცია, ის შეძლებს დაამარცხოს ესპანეთი, იტალია, გერმანია, შვედეთი, ის შეძლებს, რომ აღადგინოს საკუთარი დიდება, ის შეძლებს, რომ აღმადგინოს ნაპოლეონის დიდება, შეძლებს, რომ გახდეს სოფლიოში ყველაზე ძლიერი სახელმწიფო, ის არ დანებდება, ის არ ერთი წუთი რა ხდება? რატომ? კაი, საფრანგეთი დანებდა. რატო ვილაპარაკი ამდენი? რატო დანებდი? კაი, საფრანგეთი საბოლოოდ მაინც დანებდა. ომი დამთავრდა, საფრანგეთმა საბოლოოდ თეთრი დროშა აწია, ასე ვთქვათ, გერმანია უკვე საბოლოოდ გახდა მსოფლიოს მასტერი, მაგრამ ჩვენ არ მივიღეთ ის, რაც ჩვენ გვინდოდა და ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტად უახლოვდება ჩვენი ხალხი განადგურებას. ჩვენ ამას არ დაუშვებთ, მეფე ამას არ დაუშვებს. მეფე აუცილებლად გაანთავისუფლებს საკუთარ ხალხს ამ ტირანიისგან. და დავიწყეთ ომი. მალევე დავიწყეთ მასიური შეტევა და ამას მოყვა თეთრი არმიის აჯანყება. მალევე წითელი არმია ნადგურდება, უკან და უკან მიიწევს, ხოლო თეთრი არმია მას ანადგურებს და წინ მიიწევს. თუმცა თეთრი არმიის გამარჯვება ნამდვილად არ ნიშნავს იმას, რომ შვედეთი გაიმარჯვებს. არა, ჩვენ გვინდა თეთრ არმიას დავასწროთ. პეტროგრადის, მოსკოვის და ვლადივოსტოკის აღება. რითიც ჩვენ შევქმნით საკუთარ მარიონეტულ რეჟიმს და საბოლოოდ დაუცვათ საკუთარ სახელმწიფოს ერთხელ და სამუდამ. როგორც კი მოსკოვი დაეცა, მაშინვე შექმნით საკუთარი მარიონეტული რეჟიმი და გავანთავისუფლეთ სკანდინავიელი ხალხი, რითიც შევქმნით სოფლიოს ისტორიაში ყველაზე ძლევამოსილი სახელმწიფო და ჩვენ გავხდებით სოფლიოს მასტერი. მალე გერმანიაზე ძლიერი სახელმწიფო სკანდინავია გახდება. ამით მეფის ოცნებებმა მთები შეისხეს და ამით საბოლოოდ აღდგა სკანდინავია და შვედმა ხალხმა დიდება მოიპოვა. ასე შეიქმნა მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ძლევამოსილი სახელმწიფო.